ჩვენგან ფესტივალისგან ყველა თქვენ დაგას პატარა სამახსოვრო საჩუქრები გაქვთ. თო დაურიგოთ. Და გარდა ამისა, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ გავაკანონოთ, თქვენ ხართ აკადემიურ ქალაქში და გვინდოდა რომ რაღაც სიმბოლური ყოფილიყო. Ამ ერთი პატარა ჩანთი თქვენ ყველაფერს მიხვდებით. Რა ხდება ამ ქალაქში, რომელი უნივერსიტეტები, რომელი ინსტიტუტები და რომელი კოლეჯები ფუნქციონირებენ აქ. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ, თქვენ ბავშვებო და ძალიან დიდი მადლობა ბესო ერთი წუთით. Ჩვენ ცოტა შევცვალეთ ფესტივალის სტანდარტები, როგორ ფესტივალებზე თქვენ ხართ მიჩვეული, რომ მე რაღაცაზე იმო დაჯილდოება, ეს ბავშვები იღლებიან, არის ხოლმე ქაოსი და ბავშვებსაც არ შეერგებათ ხოლმე აი ეს ლამაზი დღეები. Ბესო, ეს ფესტივალის დიპლომები 10-ვე ბავშვისთვის, რადგანაც ბესოს და ჭინჭრაკას დღეს აქ მომღერლები წყავს წარმოდგენილი და არ ვიცი, მე პირადად რამდენი წელია ბესოს ვიცნობ, ვერ გეტყვით, აღარც მახსოვს.